მოგესალმებით, მეგობრებო, გვაქვს თავდაცვის საუშობის კომიტეტის მორიგის ხომა. დღის ეს რიგში წარმოდგენილი არის ორი საკითხი და გთხოვთ ხელისაწვდომით დავადასტუროთ. დიდი მადლობა. Პირველი საკითხი არის საქართველოს სამართლის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონის პროექტები სახელმწიფო საიდუმლოების შესახებ. Საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე და სხვა გამომდინარე კანონ პროექტები, ჩვენ გვაქვს მესამე მოსმენა, მომხსენებელი არის საქართველოს მთავრობის საპარლამენტო მდივანი ბატონი ვახტანგ ბაჩიაშვილი. Ეს არის მესამე მოსმენა, რედაქციული ხასიათის შენიშვნები. ბატონ ვახტანგ, თქვენ ხო არ გსურთ რამის თქმა და შემდეგ კოლეგებს ვკითხოთ, თუ აქვთ რედაქციული ხასიათის შენიშვნები ან შესწორებები. მხოლოდ მოკლედ ვიტყვი, შეეხება ევროკავშირის საიდუმლო ინფორმაციის დაცვის მარეგულირებელი ნორმების შიდა კანონმდებლობის შესახვას, რაც სამართლებრივი საფუძველი გახდება შემდგომში საქართველოსა და ევროკავშირის შორის ამ საიდუმლო ინფორმაციის მიმოცვლის. როგორც ბატონმა იაკლიმ აღნიშნა, ამ შემთხვევაში არაფერი არ შეცვლილა, გვაქვს იგივე რედაქცია, რაც მეორე მოსმენისას განვიხილეთ და წარმოგიდგენთ ამ პროექტს ხოლთ მხარდაჭერას. Მადლობა, კოლეგებო, ხომ არ არის რედაქციული ხასიათის შენიშვნებიან შესწორებები? კი ბატონო, არ არის. შესაბამისად საკითხი განხილულია. მეორე საკითხი გახლავთ საქართველოს მოქალაქის ბატონი მიშა გამეზარდაშვილის მიერ წარმოდგენილი საკანონმდებლო წინადადება თავდაცვის კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ საქართველოს კანონის პროექტთან დაკავშირებით. ეს ეხებოდა სამხედრო წოდების ვადების საკითხს. ჩვენ მქონდა პარლამენტის რეგლამენტის თანახმად კონსულტაციები თავდაცვის უწყებასთან. თავდაცვის უწყებიდან შემოვიდა შესაბამისი პასუხი, რომ ის საკითხები, რომლის მოწესრიგებაზეც ითხოვს ბატონი გამეზარდაშვილი, ითხოვდა, მოწესრიგებული არის თავდაცვის კოდექსში განხორციელებული ბოლო ცვლილებების შედეგად გამომდინარე აქედან აღნიშნული საკანონმდებლო წინადადების განხილვის გაგრძელების საჭიროება არ არსებობს და შესაბამისად ეს არის რაც მინდოდა მეთქვა ამ საკითხთან დაკავშირებით. კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია მაშინ გადავიდეთ კენჭისხრის პროცედურაზე. პირველი კენჭისხრაზე მინდა დავაყენო თავრობის ინიციატივა. ეს არის საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონის პროექტები სახელმწიფო საიდუმლოების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე გამომდინარე პროექტებით და ვინ არის მომხრე, მესამე მოსმენით ხარი დაუჭიროთ და მომზადებულად ვცნოთ პლენარულ სხდომაზე განსახილველად. დიდი მადლობა. წინააღმდეგი ხომ არ არის ვინმე? წინააღმდეგი არა ყავს და შემდეგ მიღებულია მესამე მოსმენით და რაც შეეხება მეორე საკითხს, ასევე ჩვენ უნდა დავაყენოთ კენჭისხრაზე, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ აღნიშნული პროექტის განხილვის გაგრძელების საფუძველი არ გვაქვს თავდაცვის უწყების მიერ მოწოდებული ინფორმაციიდან გამომდინარე, იმ ცვლილებებიდან გამომდინარე, რაც განხორციელდა თავდაცვის კოდექსში და შესაბამისად უნდა დავაყენოთ მაინც რეგლამენტის მიხედვით კენჭისხრაზე. ვინ არის მომხრე? კი ბატონო, წინააღმდეგი? წინააღმდეგიც არავინ არ არის. კი ბატონო, გასაკვირველია, გამცხადებელსაც ამის შესახებ ვაცნობებთ, შესაბამისად ეს საკითხი მიღებული არ არის. მე მინდა ასევე სანამ სხდომას დავასრულებ ერთი პატარა ერთი განცხადება გავაკეთო. მინდა გამოვეხმაურო ოკუპირებულ აფხაზეთში ჩვენი მოქალაქის მკვლელობის უმძიმეს ფაქტს. ეს არის ამაზრზენი და შემაშფოთებელი. ჩვენი ქვეყნისთვის ყველაზე დიდი გამოწვევა არის რუსული ოკუპაცია, ის პრობლემები და ამ პრობლემების სხვადასხვა გამოვლინებები, რაც უკავშირდება ოკუპაციას, რომელსაც ყოველდღიურად საკუთარ თავზე სამწუხაროდ ყველაზე უმძიმესით სიცოცხლის ხელხობის ფაქტების სახით ცდის ჩვენი მოსახლეობა. ვერცერთი სუბიექტი, რომელიც არის ბრალდებული და შემჩნეული საქართველოს მოქალაქეების უფლებების დარღვევაში, ჩვენი მოქალაქეების მკვლელობაში, მათ წამებაში, მათ მიმართ არაადამიანურ მოპყრობაში და სხვა უკანონო აქტივობებში, რომლებიც ხორციელდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე, არცერთი ეს ადამიანი არ დარჩება დაუშველი, რა დროც არ უნდა გავიდეს, სადაც არ უნდა წავიდნენ, აუცილებლად სამართალი მათ ყველგან მიაკითხავს, მიუხედავად მათი
Adică s-a împofelit să cuela ucanonul baze, rați treba ocupire bu regiune pși, cuela perze pasuhi cu bluba echisreba sa ocupați o zalas, rusetis federațias, eschi de urtă la da sture psi masu, auțile beliari, sa arta șuri su sazuga de obis hridan, caizar dos ocupan sa hamci poze zecola, ezecola unda i cos sunt chiuneul, ezecola unda i cos universaluri, imistuisom ocupant masa hamci pom, și asrulos, seț hlișeț, cu etișet ahmebit, Da, s-a arătășorisul, s-a martlit nagisi, valde bulebe, rusul ocupație, auțile bla dasul deba, dar ruseti dit pas, kada ihtis, s-a cartulul ăsta, misimo kalakebis, sina ordec, ceadenili, danașa ulistuis. Kida urtfel, didi madluba megobrebu, comitetis sloma și monacilul obistuis, și un schasak itrebi aragox, și s-a pamisat comitetis sloma. Baton Vladimir Kahadzesus. Mi-e regulat Thomas, care de dima după am ai bolul ca să gătești aia în gama cum ar trebui să tuiș. Ce n arbitri mi-e am neanuar o prima mosili ce mă octavazot. Uaclu este perioadă an biurom an sesiam mi-e regulat rezoluția ce n titon inițiativă tu ești nebămit să sar tu că nu gurți ceapuri să cirot. Da, ai scănit și să nișeau și trebuie. Tam nașeau. Regimis mimart, s-a denile de anășaului, dau jeli, ardar ceva, s-a dat sarunda i-o situa, dar rodi s-a sarunda i-o situa. Aia am situa vise, gama hulevi de apeli repit, e signeba, ide vertel, ce ni competenții, ce ni se salduiți, cone cu ernița tuis, ce s-a nișavi, hasad, harda s-a ceri, can s-a deba. Tidi ma doba, bodi șuhti, am inițiativ. Madlubt, patron Ladu Khalbatoni, Mariam Lashki. Ეს როგორც ადგილმონაცვლე ვისარგებლებ შემთხვევით შეუერთდები აღნიშნულ განცხადებას. Ალბათ ყველა რეზოლუციებზე უფრო მეტი და უფრო უმაღლესი არის ჩვენი კონსტიტუცია და ის კონსტიტუციით ყველაზე უპირველესი მიზანი რაც ჩვენ ქვეყანას აქვს ჩვენი დეოკუპაცია და ტერიტორიული მთლიანობა. Პატარა კომენტარი მინდა გავაკეთო საგარეო კომიტეტს რადგანაც წარმოადგენდა თქვენს თავდაცვის კომიტეტსაც შევთავაზო რამდენად მნიშვნელოვანი არის როდესაც ომხრივ შეხვედრებზე იქნება თუ საერთაშორისო მრავალმხრივ პლატფორმებზე ყველგან ვაყენებთ საკითხს ეს არის აფხაზეთისა და ოსეთის სამეჩაბლოს ოკუპირებულ ტერიტორიებად კიდევ ერთხელ ხაზგასმა ვინაიდან დღემდე ჩვენ ძალიან ბევრი რეზოლუციები იქნება თუ საერთაშორისო ოფიციალურ დოკუმენტებში დღემდე ხდება მათი როგორც სეპარატისტული რეგიონების გამოყენება ეგრეთ წოდებული breakaway region და ამიტომ ყოველ პერიოდში თქვენც დეპუტატებსაც გთხოვთ რომ როდესაც მსგავსი ტიპის შემთხვევები იქნება, მიუთითოთ, ვისგანაც იქნება ეს წამოყენებული, ვინაიდან მნიშვნელოვანია პირველ რიგში დაერქვას თავისი სახელი და შემდგომ უკვე შესაბამისი პოლიტიკა იქონიოს თითოეული ქვეყანა იქნება თუ ორგანიზაცია. დიდი მადლობა. Madluba Khalbatoni Mariam, madluba Batonu Vladimir, რა თქმა უნდა, ჩვენ როდესაც გვაქვს და საპარლამენტო დიპლომატიის პარგლებში შეხვედრები ჩვენს პარტნიორებთან, როგორც ორხრივ შეხვედრები, ასევე სხვადასხვა მრავალმხრივ პლატფორმებზე, მათ შორის საპარლამენტო ასამბლეაში ჩვენი სასაუბრო თემები პირველ ყოვლისა არის საქართველოს რეგიონების ოკუპაცია და ამ რეგიონების დეოკუპაცია და მთავარი მოთხოვნა, რომელსაც ჩვენ ვაჟღერებთ ჩვენი პარტნიორების მიმართ რუსეთის ფედერაციაზე ზეწოლის გაზრდასთან ერთად არის ასევე შესაბამისი ტერმინოლოგიური სიზუსტეების ოკუპაცია არის ოკუპაცია და სხვა არაფერი და აუცილებელია ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმაც გააცნობიერონ რომ სრულფასო უნდა და სრულყოფილად და ყველაფერს რა თქმა უნდა შესაბამის დოკუმენტებში უნდა დაერქვას თავისი სახელი. Რა თქმა უნდა, მისასალმებელია ეს ტენდენცია, რომ ჩვენი აქტიური ძალისხმევით რაც დრო გადის, მით უფრო მკვიდრდება ეს ტერმინი და შესაბამისად იდგმება ასევე ნაბიჯები საერთაშორისო საზოგადოების ძალისხმევის კონსოლიდაციის, შემდგომი კონსოლიდაციის მიზნით, ოკუპანტ სახელმწიფოზე ზეწოლის გაზრდის და დეოკუპაციის მიზნით. Რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მტკივნეული საკითხი, დიდი გამოწვევა, ამას სჭირდება დრო, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენი ამოცანა არის, რომ ეს საკითხი ყოველთვის იყოს პრიორიტეტული და ერთ-ერთი საკვანძო საკითხი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორობის დღისასწაულში. ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას, რომელსაც ჩვენ მოვაწერეთ ხელი, მოვაწერეთ ევროკავშირის შუამავლობით, როდესაც რუსეთი არ უყვებს ამ შეთანხმებას, არ უყვებს არამარტო ჩვენ წინაშე, არამედ ევროკავშირის წინაშე და სწორედ ამიტომ ჩვენ ყოველთვის მიუთითებთ ჩვენს პარტნიორებს, რომ აუცილებელი არის რაც შეიძლება მეტი და მაქსიმალური ზეწოლა ხორციელდებოდეს ოკუპანტ სახელმწიფოზე მისთვის, რომ მოხდეს ამ შეთანხმების შესრულება, მოხდეს საერთაშორისო სამართლის პრინციპების და ნორმების დაცვა და მოხდეს საქართველოს რეგიონების ოკუპაცია.
Rachel Heba, Meures Akits, mă uit hodiru, Ratkmaunda. Ჩვენ თვის პრიორიტეტული არის ყოველთვის ამ საკითხებზე საუბარი, მათ შორის იმ გამოვლინებებზე საუბარი, რაც უკავშირდება ოკუპაციას, ადამიანების მკვლელობები, ეს უმძიმესი ფაქტები, მათი უფლებების უხეში დარღვევის ფაქტები, ჩვენ ამაზე ყოველთვის საუბრობთ, საერთაშორისო პლატფორმებზეც, ამაზე საუბრობთ ქვეყნის შიგნითაც, სხვადასხვა ფორმატში და რა თქმა უნდა Am უკანონობის დასრულება არის ჩვენი უმთავრესი პრიორიტეტი. Რა თქმა უნდა, საქართველოს პარლამენტს აქვს მიღებული ასევე ძალიან მნიშვნელოვანი rezoluția, ეს არის 2021 წლის 2 აგვისტოს, ეს არის დეოკუპაციისა და რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების შესახებ rezoluția. Აღნიშნული rezoluția ფარავს ოკუპაციის და ოკუპაციით გამოწვეული პრობლემების აბსოლუტურად ყველა საკითხს, მათ შორის ჩვენი მოქალაქეების მკვლელობებს, ბორდერიზაციის უკანონო პროცესს, მილიტარიზაციას და შესაძლო მილიტარიზაციის უკანონო ფაქტებს, კულტურული მემკვიდრეობის საკითხებს, მშობლიურ ენაზე განათლების ხელმისაწვდომობის, ხელყოფის საკითხებს და აბსოლუტურად ყველა იმ უკანონო გამოვლინებას, რაც დამდგარი არის რუსული ოკუპაციის შედეგად. Შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ჩვენ ალბათ უფრო rezoluțiaze metat cu cirdeba, metit alis cumva sa arta și orișul sa zuga dobis șemtcom i consolidații smizdi, timitoro, practicul dat ca da idga supro meti nabigi, am problemis, am problemis, am usapro la desari, ce unim tauri priorități, ce unim usapro tobis, agareo politicis, ce unim tauri mimar tuleba, da ce unim tauri sida, umnișolo anestit itali hazi, romasa ce unim arazru sa gada, ucot al sakartolus ocupația, auțile bada tasul deba, არასოდე ჩვენი ქვეყანა საქართველოს არც ერთი მოქალაქე ოკუპაციას არ შეეგუება და ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ ჩვენი რეგიონების, ჩვენი ძირძველი რეგიონების აფხაზეთის და სამაჩაბლოს მშვიდობიანი გზით რეინტეგრაცია მოხდეს საქართველოს შემადგენლობაში. ჩვენი აქტიური ძალისხმევით, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორობის მხარდაჭერით იმ სამშვიდობო პოლიტიკის ფარგლებში, რასაც ჩვენ ვახორციელებთ და გვაქვს სრული მხარდაჭერა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, მეგობრებო, სხვა საკითხები არა გვაქვს, კომიტეტის ყველა დასრულებული. Მადლობთ.